წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებელი შემცირდა კვლევა საქსტატმა გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც სიღარიბის ზღვარი 3.8%-ით შემცირდა და 17.5%-ი შეადგინა. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის კვლევის თანახმად 2021 წელს სიღარიბის მაჩვენებელი ქალაქის ტიპის დასახლებებში 2.1%-ული პუნქტით შემცირდა და 15% შეადგინა, ხოლო სოფლის ტიპის დასახლებებში 6.3%-ული პუნქტით შემცირდა და 21.3% შეადგინა. შეიცვალა თუ არა მოსახლეობისთვის სოციალური ფონი გრძნობს თუ არა საზოგადოება სიღარიბის შემცირებას. გამოკითხულთა უმრავლესობა თანხმდება, რომ რეალობიდან გამომდინარე ხალხი სიღარიბის კლებას ვერ გრძნობს. ეკონომიურად, მატერიალურად ძალიან უჭირს საქართველოში ხალხს, მოსახლეობას, და ხდება მასობრივი მიგრაცია ბოლო წლებში განსაკუთრებით. მე არ ვეთანხმები ამ თეზის, რომ თითქოს სიღარიბის მაჩვენებელმა ქვეყანაში იკლო და ეს არის არასწორი სტატისტიკური მაჩვენებელი. ძალიან ბევრი ითხოვს დახმარებას, რაც ძალიან ცუდად მოქმედებს პირადად ჩემზე, ყველას ვერ ვეხმარები და ეს რა ვიცი ყველასთვის ცუდია, მე მგონი, და რო კლებული იყოს, მე მგონი ესენი ქუჩაში არ იქნებოდნენ გამოსულები. სიღარიბე მიმატა უბრალოდ. ერთი და იგივე ხდება, არაფერი წისვლა, კი გზის დაგება, ყველაფერი კონცერტი, ზეიმი, ყველაფერი კარგია, მაგრამ სამუშაო ადგილები ჯობია. იკლო, არაფერი ხით ფიქრობ მეც, რომ არა. დღევანდელი სოციალური ფონიდან გამომდინარე ფიქრობ ეს. ყველა გარბი საზღვარგარეთ და თუ იკლო, მაშინ არავინ არ წავა. არავინ არა, ნუ ზოგადად ახალგაზრდობა მაინც რაღაცას მოიმოქმედებს, რომ აქ თავის ბიზნესი რაღაც წამოიწყონ და თავისი შრომის ფასად ირჩინონ თავი. მე მგონი, ჩემი აზრით არა. სტატისტიკა არ იყო.